ну тамаша чехება ცოტა რთულია წაგებული თამაში პოზიტივი დაინახო მაგრამ მე ვფიქრობ ყველა ჩვენგან ვის მოედანზე გამოვიდა ბოლომდე იბრძოდა აი რა შეიძლება ყველაფერი გააკეთეს ამიტომ ჩვენ ამაყები ბრუნდებით საქართველოში და თქო მე მომზადებით შემდეგი ორი თამაშის რაც უკვე აუცილებლად მოსაგები ვარ ну чем там сейчас чехება ასე რომ ვთქვით ყველაფერი გავაკეთო ეს დავალება შევასრულო რასაც მსნელი მაძლევს ხა როგორ გამოდის ეგ უკვე მაყურებლის და სამეცნიერო შესაძლებელი